ეს თუცა მიუხვდა მეტოქე, ჩაუჭრეს ფაშაევი, იწყებს ქუთაისელთა შეტევას. ესეც პოზიციურში გადაიზარდა. დაიკავეს ადგილები დამცველებმა. ყორცნა არაზუსტი მოხსნა კოჰანარევიჩმა. და შესანიშნავად ითამაშა დარკო კოჰანარევიჩმა ბრაისის შემადგენლობაში და გამყრელიდა და ცინცაძე რიგრიგობით ათამაშებენ, თუმცა აქ შესროლა უკვე საჭირო. მოასწრო, მაინც მოასწრო და ჩაითვალა. ბრავო, მძიმე სიტუაციიდან გამოძრნენ ბრჭყალებში, ასე ვთქვათ, ქუთაისლები. ამ მომენტი ქუთაისელთა ლეგიონერის შესრულებით ძალიან ლამაზი დაფარება ვიხილეთ. სამიანი არ ჩავარდა. ცოტა და ვერ მოიგო კოჰადალგი ცინცაძემ ორი ზუსტი ტყორცნით დააწინაურა თავისი გუნდი ქუთაისის შეტევაში. ბარბაკაძე, გიგი ბარბაკაძე, საშუალო კოჰადრევიჩი ჩააგდო. ამ ლეგიონერის თამაში ალბათ ბევრ ჩვენგანს არ აქვს ნანახი. ანყრელიძის შეტევა, ვერიშვილი ცინცაძე აჩვენა, მაგრამ არის ლოლაგი ოლიმპის იერის ბლოკი დაუყენა ჰოგერმა ტყორცნაშორიდან გიორგიმ არაზუსტად და მოხსნა ქუთაისელებს დარჩა გურთი. ცეკვავა შედის თავადვე ჩააგდო და ამ გულიანმა ცოტა ძნელი გასაგებია, მაგრამ შეჩერდა მანამდე თამაში და ამიტომაც არ ჩაითვალა. მათიაშვილი ჰოგერზე წავიდა, უკან დააბრუნა გურთი კოჰანარევიჩი, შევიდა, ძალიან კარგად ითამაშა. ვეღარაფერს გახდენი მის წინ. ეფექტური მაინც მოთამაშია გამვლილ დროში. ისევ ფაშაევი იყო ბურთით. იქ მანამდე კარგი გათამაშებული ბურთი ვერ ჩააგდეს ოლიმპის მოთამაშეებმა. გამყრელიძე ბლოკზე დადგა ჰოგერი. ცინცაძე გატრიალდა. მშვენიერი გადაცემა ჰოგერის მისამართ. ნუ რა გააკეთა ახლა ეს ჩეხმა ცენტრუდა ბურთი შორეული ტყორცნა და აშკარად საიდან შემოაბრუნა. ბრავო ბრავო ბაბუნაშვილს და დაუფასა ეს ყველაფერი კოჰანარევიჩმა. იქ განწირული ბურთი ერთი ჩააგდეს, მაგრამ ნუ არც ისე ვთქვათ, ისეთი ინტენსივობით მიმართავენ შორტ ყორცნებს, როგორც მოსკვიტაისი აკეთებს. აქ კოჰანარევიჩმა ითამაშა კარგად, შეავიწროვა ზურგი. ბერიშვილი, გამყრელიძე, ფაშაევი კარგად ეთამაშება ჯერჯერობით. ძალიან კარგი პასი ჰოგერზე, ვერ ჩააგდო იო ჰოგერმა. ფაშაევი ფოტოსი იყო ესა ჰოგერის განგეზის. კიდევ ერთხელ შესანიშნავა დარკო ეს უკვე კარგია. ამ შემთხვევაში ვერანაირ კრიტიკას ვერ უზრებს მას თის როლები, არადა ოლიმპი ძალიან წინ მაინც ვერაა, 51-54-ა ანგარიში. პირველ რიგში აი ამ კალაბურთელის დამსახურებით, რომელიც ბურთით იყო. ფაშაევი ვერცმან ვერ ჩააგდო, კოჰანარევიჩმა დაუბრუნდა თავის გუნდს გუნდი. ლამის მარტო თამაშობს ბოლო წუთებში კოჰანარევიჩი. ძალიან კარგია. ფაშაევი დიდია, ცეკვავა. ფაშაევი, კოჰანარევიჩი უნდა ესროლოს. ნახოთ, ჩააგდო, ბრავო, ბრავო. რაც არ გამოსდიოდა ის პარტნიორებს, გამოუვიდა კოჰანარევიჩს. დანაკრებო მატჩების მოახლოების ჭრილში თუ განვიხილავთ ყოველიმას, ძალიან კარგი პასი და ედვანი ნიშნავი მომენტი და დევალეუპის მცდელობა, მაგრამ ბერიშვილი ვერ დახვდა საჭირო. კოჰანარევიჩი, ტოდოროვიჩი ეთამაშება, დატრიალდა. ძალიან კარგად ითამაშა, ბრავო, ბრავო და კოჰანარევიჩი. 70, 67, 45 წამი. ხა ძალიან